გადახედეთ თქვენს ბიუჯეტს, იმიტომ რომ უახლოესი დღეების განმავლობაში თქვენი სულიერი საზრდოსთვის ცოტაოდენის გადადება დაგჭირდებათ. მალე ბილეთების შეძენა თბილისის ჯაზ ფესტივალზე შეგეძლებათ. 23-დან 27 ოქტომბრის ჩათვლით თბილისის საკონცერტო დარბაზი Eastern Promotion-ის მორიგი ღონისძიებების სერიას მასპინძლობს. დაიწყება 23 ოქტომბრიდან 27 ოქტომბრის ჩათვლით. 5 დღე გახლავთ კონცერტები, საკმაოდ წარმოამდგენლობით და საკმაოდ ბევრი მუსიკოსი ჩამოდის თბილისში. 23-ში გაიხსნება მიშელ კამილოთი და ალდი მეულათი, ეს ლეგენდარული მუსიკოსები გახლავთ. მიშელ კამილო თავის ტრიოს წარმოგიდგენთ, ალდი მეულა ეს ცნობილი გიტარისტია, რომელიც ვირტუოზულად ფლობს თავის ინსტრუმენტს და საკმაოდ საინტერესო პროგრამით და თბილისელებისთვის განსაკუთრებულად საინტერესო პროგრამით წარდგება. იგი ბიტლების რეპერტუარში ასრულებს, მთელი პროგრამა ექნება ბიტლებთან დაკავშირებული. თბილისის ჯაზ ფესტივალი წელს 5 დღის განმავლობაში გასტანს და ისეთ ლეგენდარულ არტისტებს გაერთიანებს, როგორებიც მიშელ კამილო, ალდი მეოლა, ანატ კოენი, ჯორჯ მელი, დევიდ ფიუჟენსკი, სტენლი კლარკი და სხვები არიან. ოთხში, 25-ში და 26 ოქტომბერს უკვე ივენთ ჰოლი უმასპინძლებს, ასევე ცნობილ და ლეგენდარულ მუსიკოსებს გახლავთ, ანატ კოენი, ჯორჯ მელი, დევიდ ფიუჟინსკი, რომელიც ასევე გიორგი მიხაძესთან ერთად წარდგება ქართველის მელის წინაშე. 23 რიცხვიდან მოყოლებული თბილისის საკონცერტო დარბაზის ავტოსადგომზე ადგილს ნამდვილად ვერ იპოვნით და ამის მიზეზი ის არაჩვეულებრივი ლაინაპია, რასაც Eastern Promotion-ი ტრადიციულად გვთავაზობს. წელს უცხოელ შემსრულებლებთან ერთად სცენაზე ქართველ არტისტებსაც ვიხილავთ, მათ შორის დევიდ ფიუჟენსკის, რომელიც სცენაზე გიორგი მიქაძესთან ერთად გამოვა. ჯორჯ მელზე მინდა ერთი-ორი სიტყვა თქვა. მოგეხსენებათ, ის გახლავთ ქართველი, რომელიც დაბადებულია და გაზრდილია თბილისში და შემდეგ უკვე დიდი ხანია წასული ამერიკაში, იქ მოღვაწეობს და ძალიან ბევრჯერ ჰქონდა სურვილი და მიმოწერა და უნდოდა ჩამოგვეყვანა რომელიმე ფესტივალზე თბილისის ამ ბათუმის და ახლა მოხერხდა ძალიან საინტერესო პროგრამით მისი დათანხმება და იგი ჩამობრძანდება თბილისში. კიდევ ერთი ქართველი არტისტი, რომელსაც Eastern Promotion-ი გემრიელ ლუკმად 27 რიცხვისთვის ინახავს, ბექა გოჩიაშვილია. ქართველი ვირტუოზი ამჯერად სცენაზე არა მარტო, არამედ მსოფლიო ლეგენდასთან, სტენლი კლარკთან ერთად გამოვა. ძალიან დიდი სკოლა სტენლი კლარკის ბენდი და სტენლი კლარკის ბენდში ყოფნა ჩემთვის ყოველ კონცერტის დროს და შემდეგ ძალიან დიდ რამეს ვსვალობ და ძალიან ბევრ რამეს ვსვალობ. ბექა და სტენლი კლარკი მსმენელის წინაშე ტრიოს ან კვარტეტის სახით წარსდგებიან. მუსიკოსები ჯერ პროგრამასთან დაკავშირებით ბოლომდე ვერ ჩამოყალიბდნენ. თუმცა დანამდვილებით გეტყვით, რომ ის, რასაც ვარსკვლავის და ქართველი ვირტუოზის შესრულებით მოისმენთ, დაუვიწყარი იქნება. იქნება ის პროგრამა, რაც საერთოდ არ იცის სმენელმა, რა თქმა უნდა, კარი გაგებით ვამბობ. და ის პროგრამა იქნება, რასაც უკრავთ ხოლმე ჩვენ. მე 10 ოქტომბერს ჩვენ ვიწყებთ შტატებში ტურს, 24 ოქტომბერს ვამთავრებ ნიუ-იორკში, ჩამოვდივარ 27 ოქტომბერს თბილისის ჯაზ ფესტივალზე. უკრავთ და 15 ნოემბერს ვამთავრებთ ევროპის ტურს. ჯაზის მოყვარულებს ბილეთებთან დაკავშირებით თადარიგის დაჭერას აქვე მოვუწოდებთ. თბილისის ჯაზ ფესტივალის ბილეთები რამოდენიმე დღეში უკვე გაიყიდება და Eastern Promotion-ის წარმომადგენლების თქმით, ისინი ხელმისაწვდომი აბსოლუტურად ყველასთვის იქნება. მოკლედ, თბილისს კიდევ ერთი ჯაზ ბორბალა უახლოვდება, რომლის შუაგულში მოხვედრის წინააღმდეგები ალბათ არავინ არ ვართ.